gamer-ჭობ საქართველოსი გიზა უჭარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ამ სულ რამოდენიმე სიტყვით მინდა ვისაუბრო ამერიკელების თავაზიანობაზე. იცით ხშირად მსმენია კომენტარებში, არა მარტო ჩემს YouTube-ზე, არამედ საერთოდ, როდესაც საქმე ამერიკელებს ეხება, იმაზე თუ ხშირად ამბობენ ესეთ რაღაც რო საქართველოსი მერჩენია ცხოვრება ვიდრე ა იმ ამერიკელებთან რობოტებივით რომ არიანო. It is, რა თქმა უნდა, ამაზე არასდროს არ შეიძლება კამათი, საქართველოსი აბსოლუტურად მირჩევნია ცხოვრება. ყველანაირად საქართველოსი მირჩევნია, ყველა დანარჩენ ქვეყანას ფსოფლიოში. ნუ ეს ამაზე საკითხის არც არადკას, მაგრამ მოდით ამაზე ვილაპარაკოთ. არიან თუ არა ამერიკელები ამერიკელები რობოტები. მე მგონი, რასაც თქვენ გულისხმობთ, ეს არის, რომ ну, როგორც წესია, ამერიკელები არიან ძალიან დაკავებული ხალხი და არსებობს ესეთი ავტომატიური თავაზიანობა, რომელიც დამახასიათებელია ამერიკელებისათვის. ამაში გეთანხმებით, ხანდახან ეს ისეთი ავტომატიური ხდება, რომ ესეთი არაბუნებრივი რომ ტოვებს ესე ჩდაბეჭილებას, თითქოს ადამიანები კი არა რობოტები საუბრობენ თქვენთან. ნუ ამის მაგალითები არის უამრავი, ალბათ თუ როდისმე თქვენ გქონიათ შემთხვევა და ამერიკელებს შეხვეძიხართ და ურთიერთობა გქონიათ, აოცებლად მოგხდებათ თვალში მოსახედრია ის, რომ ძალიან თავაზიანები არიან და გამომმუშავებელი აქვს თითქმის რეფლექსის დონეზე. эм, эствазяანობა. ანუ араსდოს არ დავიწყებათ, მადლობის თქმა, араსდოს არ დავიწყარ, араსდოს დავიწყებათ, უკაცრავის თქმა, უკაცრავად და ასე შემდეგ არ დავიწყებათ. პლიზ და ექსკუზ მი და ასე შემდეგ. ძი ხშირად მაღაზიაში, როდესაც რაღაცის საყიდლათ ვარ, აი თუნდაც პროდუქტების მაღაზიაში უბრალოდ ადამიანს რომ გვერდზე ჩაოარო, მაშინაც კი მობოდიშება არის საჭირო ამისათვის და მე არ ვამბობ, რომ ეს არის მაგრამაც შეგნებული უკვე. იცით იმდენად ესე იგი ბავშვობით ანვე ასწავლიან, სკოლაშივე ასწავლიან კარების დაჭერას, უფროსის, თქვათ, პატევის თემას და ასე შემდეგ, რომ ეს ხდება სავსებით ავტომატური. მაგალითად, მე ჩემს ქალიშვილს ალომესრო ვაკვირდები, უკვე გამომმუშავებული აქვს, თუ მაგ სიტყვა პასუხი არაზოსარ დაიწყება, მადლობა. ა გეთაყვა და ასე შემდეგ ეს არის ავტომატიზირებული ამასასტავლიან ამერიკაში ბავშობიტანე. ნუ არის თუ არა ეს კარგი. რა თქმა უნდა, ერთი მხრივ არის კარგი, მაგრამ არის ციდი, შესაძლოა ეს ხდება ესეთი არაგულწრფელი და ესეთი ავტომატიური სახის აუცილებლად ტოვებს ეს ისეთ штабаჭილებას, რომ მართლა რობოტებთან გაგვც საქმე. ნუ რა თქმა უნდა, ამერიკელები არ არიან რობოტები, ძალიან ჩვეულებრივი ადამიანები არიან როგორც ჩვენ. უბრალოდ ამერიკელები ალბათ აخشირ შემთხვევაში უფრო დაკავებულები არიან თავიანთი საქმეებით ვიდრე ჩვენ რიგითი მოქალაქე საქართველოში. მე იმიტომ კი არ ვამბობ ამას რომ საქართველოში ჩვენ უსაქმურები ვართ და საქართველოში დაკავებულები არ არ ვართ. არა უბრალოდ ვამბობ იმიტომ რომ თერისი საზოგადოება ამერიკაში ბევრად უფრო მეტად კონსუმირებულია ვიდრე საქართველოში. და როდესაც საზოგადოება კონსუმირებულია, ცხოვრების დიდი ნაწილი გადის იმaze ა მეдис იმაში რომ რაღაცა მოასწრო, რაღაცა შექმნა, რაღაცა ნუ გასამრჯელო გააკეთო, ანუ ფული გააკეთო რა ზევითადად, იმიტომ რომ გადასახდელიც ძალიან მეوريا და ადამიანებს უბრალოდ არცcialiat ამ ზედმეტი გულწრფელობისტვის იცით ხანდახან არის ასეთი შემთხვევები რომ ბევრი кай მეგობარი მყავს ამერიკაში და რამდენჯერაც შეוחხვდებით ყოველთვის ერთი და იგივე რამეს ვეუბნებით ერთმანეთს რომ აი მოდი ერთხელ შეוחხდეთ მოდი მოვისაუბროთ რაღაცა უბრალოდ ყავა დავლიოთ და არასდროს არ გამოდის იმიტომ რომ როგორც ისინი ასევე მე ხშირად ისეთი დაკავებულები ვარ თუ რომ წლიდან წლამდე ესე გარბის რომ დრო ისე გარბის რომ ვერ ვახერხებთ ერთმანეთთან აი ეს ასე ვთქვათ ჩახუტებას ქართულად რომ იტყვიან ხოლმე ხო? ამიტომ გეთანხმებით იმაში რომ ხანდახან ეს რობოტისნაირი შედაგდება სწოვეს ეს არის კულტურა უბრალოდ ამ ქვეყანაში ამ ქვეყან ამერიკაში კულტურა არის თავაზიანობის კულტურა და მოციწებით ერთმანეთთან პატივისცემის პატივისცემის კულტურა ესეთი საზოგადოებრივი საქ მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს რომ ადამიანები მზად არის გული გადაგიშალოთ და თავის პრობლემების შესახება მოგიყვეთ ან შემოგიშვოთ ძალიან ახლოს. ამიტომ თქვენც ნუ გაგიკვირდებათ რომ ხშირად ესეთი ეფექტი აქვს ხო ამ ყველაფერს. მეオーრემ ხრივ მაგალითად ამერიკაში არასდროს არავინ არ ჩაგეკითხებათ ისეთ საკითხებში რომ აი მაგალითად რანაირი გასამრჯელო გაქვთ ან რამდენ ფულს აკეთებთ წლიურად ან თვიურად და ასე შემდეგ არავინ არ შემოგივარდებათ მაგალითად გულში და არავინ არ გეტყვით თimat <imitation> რომ აუ შეგიძლიათ რომ ეხლა ამაში დამეხმარო ან შეგიძლიათ რომ ეს ინფორმაცია მომაწოდო ან შეგიძლიათ რომ ეს გააკეთოთ czymთვის განსაკუთრებით ამას არასდროს არიკადრებთ უცნობი ადამიანი რომელსაც საერთოდ არიცნობთ ანუ ახაც ერთი მხრივ ეს თავაზი яноба мუშაობს როგორც амთავაზიანობას აქვს გარკვეული ფუნქცია როგორც ესეთი schéma ჩერებელი თქვენსა და იმ пировнеба шор ისე თავაზიანობა თავაზიანობად მაგრამ რაღაც დისტანცია არსებობს ზუსტად ამ თავაზიანობის გამო და თუ ძალიან თუ გადააბიჯეთ აი ამ зварს აუცილებლად გაგძნობინებთ ამერიკელი რომ ამ რაღაც გარკვეულ ზვარს იქით გადახედით და ეს თავაზიანობებით დამთავრდება რომ ძალიან თავაზიანად გეტყვიან უარს ან ძალიან თავაზიანად იუარებენ იმაზე რომ კიდევ ერთხელ შეგხსტენ ან რამეზე გესაუბრონ ნუ აი ესე მოკლედ ამ მოჩვენებით ანუ ან ამ ავტომატიზებულ თავაზიანობაზე რაც შეიძლება ამერიკელებს პლუსი ამის არის ის რომ საზოგადოება არის ძირში აღზრდილი ისე რომ თავაზიანობა არის ცხოვრების ნორმა მინუსი არის ის რომ ესეთი ახლო ურთიერთობები როგორც წესი ამ თავაზიანობის გამო არის ასე თუ ისე დისტანცირებული ა მე ვფიქრობ, რომ ეს სავსებით სწორია. ჩვენ ხშირად საქართველოში გვაქვს ეს პრობლემა, რომ შეიძლება ადამიანს საერთოდ არ იცნობდეთ, მაგრამ ადამიანს ფोपნის სიმამაცე და გარკვეული сихисте, რომ, убралот, შეიძლება кучаші гагачарос адаммянთან რაღაცა ქтხواس. Ну, მე სხვა superfluous-وار დავარქმევ ასეთ მოкცებას, შეიძლება ეს кучаші არ მოხდეს, შეიძლება ინტერნეტში რაღაცა იმეილი გამოგიგზავნოს რაღაც შეურაცხყოფით ან რაღაც ქთხოვნით, ადამიანი, რომელიც საერთოდ არიცნობს, შეიძლება რაღაც ისეთი ქтხოვოს ინტერნეტში, თითქოს valdebuli იყო, რომ ეს გააკეთო. ეს არის ერთი მხრივ, ай ზუსტად იმის брали, რომ ჩვენი საზოგადოება ხშირად იგივე ნორმებით არის ზედება, როგორც თქვა დასავლეთ სამყაროში, ხომ? ანუ ჩვენ, რა თქმა უნდა, კარტოფეს ბევრი დადებითი トゥイスება გვაქვს და მე არანაირად არ ვცდილობ ახლა ვაკრიტიკო რაჯობია ჩვენი ქართული გულგაშლილობა და ჩვენი ქართული გულახtildeობა ერთმანეთთან და მე ერთმანეთის განადგურება როგორც ჩვენ ქართველებმა ვიცით თუ ჯობია ეს ამერიკული ცივი მაგრამ მოჩვენებითად ტივილი თავაზიანობა რომელიც როგორც ბუფერი აი ესე როგორც ბარიერი აი ესე მოქმედებს ადამიანებს შორის და ადამიანებს აიზოლებს არ მოიხსნენ ა გარკვეული ნორმების გარეთ, ანუ არ გადალახონ ეს გარკვეული ნორმები, რასაც უბრალოდ ეთიკეტი ჰქვია. Ну а ეს რამოდენიმე სიტყვი, радше хеება автоматиურ თავაზიანობას და როგორც ბევრი ა თქვენთან განია, მაგრამ ნუ ბევრი კომენტარი მინახია ასეთი რომ რა მინდა იმ ამერიკელებს შეიძლება საქართველოს ცხოვრება მირჩევნია, რა მინდა თქვენთან რობოტებთან ცხოვრება. დიახ, მეც მირჩევნია საქართველოს ცხოვრება, აუცილებლად მირჩევნია საქართველოს ცხოვრება, არც ამარ მინდა ისე ცხოვრება როგორც საქართველოში, მაგრამ მე მგონი თავაზიანობა ჯერ არავისთვის ცივი არ ყოფილა. იმედია კარგად იქნებით, იმედია კარგად ხართ და პედნიერად შემოკარგებო